მეცხოველეობით დაკავებული ფერმერის წარმატება მის მიერ წარმოებული რძისა და ხორცის რაოდენობით და ხარისხით განისაზღვრება. ამხრივ მაქსიმალური ეფექტის მისაღებად კი აუცილებელია, რომ პირუტყვი სრულფასოვნად იკვებებოდეს. ეს კი საქართველოს მაღალმთიან რეგიონებში, მათ შორის აჭარაში, განსაკუთრებულ სირთულეს წარმოადგენს და ძირითადად რთულ რელიეფს, საძოვრების სიმცირეს, სიშორეს და დაბალ კვებით ღირებულებას უკავშირდება. დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ საშუალებას, რომელიც ამ პროცესთან დაკავშირებული გამოწვევების წარმატებით დაძლევაში დაგეხმარებათ. მოკლედ, დღეს ჩვენ ბალახის ინტენსიური წარმოების ჰიდროფონიკის სისტემის შესახებ ვისაუბრებთ. მისი საშუალებით პირუტყვის გამოკვება გაცილებით მარტივი და კომერციულად მომგებიანიც არის. თუმცა მანამ სანამ უშუალოდ დანადგარს წარმოგიდგენდეთ, გვინდა მოგაწოდოთ მოკლე ინფორმაცია აჭარაში არსებული საძოვრებისა და მოთხოვნების შესახებ. ორი წლის მონაცემებით აჭარაში 80,000-მდე მხოლოდ მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვია რეგისტრირებული. ცნობილია, რომ თანამედროვე სტანდარტით ერთი სული პირუტყვის საკვები არეალი 2 ჰექტარით განისაზღვრება. თუ ამ სტანდარტით ვიხემძღვანელებთ, ჩვენს რეგიონში აღრიცხული მსხვილფეხა პირუტყვისთვის 160,000 ჰექტარი საძოვრებია საჭირო. რეალურად ადმინისტრაციულ საზღვრებში აჭარის ფართობი 290,000 ჰექტარია. აქედან სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა 73 ჰექტარია, ხოლო მასში საძოვრების წილი 38 ჰექტარი. ამგვარად ტერიტორია, რომელიც მხოლოდ მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის ბუნებრივი გზით სრულფასოვნად გამოკვებას ესაჭიროება, რეკომენდირებული რაოდენობის მხოლოდ 24% შეადგენს. ეს ცხადია ცოტაა, უფრო კონკრეტულად კი 4-ჯერ ნაკლები. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ საძოვრების სიმცირეს ნიადაგის მთაგორიანი რელიეფი განსაზღვრავს. ამავე დროს ეს არ არის აჭარაში მეცხოველეობის ერთადერთი პრობლემა. როგორც უკვე დასაწყისშიც აღნიშნეთ, სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ასევე მათი კვებითი ღირებულებაც. ველურ პირობებში, სადაც არ ხდება მცენარეთა ეკოსისტემის მართვა, საძოვრების კვებითი ღირებულება ძალიან დაბალია. დღევანდელი მონაცემები თუ შევხედავთ, პირუტყვის რაოდენობა შედარებით დაკლებულია, ვიდრე იყო 10-15-20 წლის უკან. ეს ტენდენცია გრძელდება და მოსახლეობის რაოდენობა მაციკლო სოფელში. შესაბამისად, თუ ტენდენცია გაგრძელდა, როგორც დღეს არის უკვე, სოფელს უბრუნდება ადამიანები და პირიქით ცდილობენ, რომ რაოდენობა პირუტყვის გაზარდოს, ხვალდაზე უფრო მეტი პრობლემა შეექმნებათ პირუტყვის საკვების კუთხით. შესაბამისად, დღეს ისეთ პრობლემატური საკითხი ეს არ არის, მაგრამ რთულია ზოგადად ამ საკვების ბაზის დამზადება, ტრანსპორტირება, ჩამოტანა და ფერმერებს ეს საკითხებს უძნელებს მათ გამოკვებას პირუტყვის. ეს პროცესები, რაც რეალურად თავარობიდან გამომდინარე და მაღალმთიანი რეგიონიდან გამომდინარე. ეს რაც შეეხებოდა საძოვრების საკითხს. სანამ საბოლოოდ გადავალთ ბალახის ინტენსიური წარმოების ჰიდროფონიკის სისტემის აღწერაზე, გადავწყვიტეთ რამოდენიმე სიტყვით პირუტყვის ტრადიციული კვების მეთოდებზეც გესაუბროთ. პირუტყვის კვების ორი მეთოდია ცნობილი: ბაგური და საძოვრებზე გაყვანა. იმის გამო, რომ აჭარა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, მცირე მიწიანობით გამოირჩევა და ძირითადი საძოვრები მთებში, საზაფხულო იალაღებზეა, ჩვენში ყველაზე მეტად გავრცელებული ნახევრად ბაგური კვებაა, რაც პირუტყვის ორივე გზით გამოკვებას გულისხმობს. აღსანიშნავია, რომ კვების ორივე მეთოდს გააჩნია თავისი ნაკლით და უპირატესობებიც. ასე მაგალითად, ბაგური კვების დროს არ ხდება პირუტყვის შორ მანძილზე გადარეკვა, რაც ცნობილ სირთულეებთან ერთად პირუტყვის ფიზიკური დაზიანების რისკსაც შეიცავს. ამასთან, ბაგური კვების მნიშვნელოვანი უპირატესობა არის ისიც, რომ პირუტყვს მიეწოდება ოპტიმალურად შერჩეული, დაბალანსებული კვების რაციონი, რაც ხელს უწყობს მისი პროდუქტიულობის ზრდას და განაპირობებს წარმოებული პროდუქციის ეკოლოგიურ სისუფთავეს. აქვე უნდა ითქვას ისიც, რომ ბაგური კვება საძოვრებზე კვებასთან შედარებით გაცილებით მეტ ფინანსურ დანახარჯს მოითხოვს. რაც შეეხება საძოვრებზე კვებას, მისი მნიშვნელოვანი უპირატესობა ის არის, რომ პირუტყვი გარკვეული პერიოდის განმავლობაში მწვანე ბალახით იკვებება. ეს მისთვის ძალიან სასარგებლოა, თუმცა ამ პირობებში პირუტყვი ითვისებს მისთვის საჭირო საკვები მასის მხოლოდ 75-80%, რაც ხშირ შემთხვევაში შორმანძილზე გადაადგილებასთან და დაგროვილი კალორიების ხარჯვასთანაა დაკავშირებული. საერთოდ ადგილზე კვება უფრო მეტ შედეგს აძლევს ზის წარმოებაში, ვიდრე მიდორში გაშვებული ძროხა. ხო, ის დადის, თავისი ენერგიას ხარჯავს ამაში, ეს იკვებება ამ საკვებით, ცოტა უნდა მიეცე უხეში საკვები, კომბინირებული საკვები მიაწოდო და კარგ შედეგზე გადის ესე უფრო. როგორც ხედავთ, უნაკლო პირუტყვის კვების არცერთი ტრადიციული მეთოდი არ არის. იდეალური იქნებოდა შემთხვევა, თუ ამ მეთოდებიდან ავიღებდით მხოლოდ დადებით და ცნობილ სირთულეებს და რისკებს მინიმუმამდე შევამცირებდით. ამის საშუალებას კი თანამედროვე ტიპის ბალახის ინტენსიური წარმოების დანადგარი იძლევა. ბ
ბალახის ინტენსიური წარმოების დანადგარი ჰიდროპონიკის სისტემით აღჭურვილი კონტეინერია. იგი საშუალებას აძლევს ფერმერს 360 დღის განმავლობაში უწყვეტად ყოველდღიურად აწარმოოს მწვანე ბალახი. კონტეინერი აღჭურვილია განათებისა და თბოიზოლაციის სისტემებით. დანადგარი სრულფასოვანი ექსპლუატაციისთვის რეკომენდირებულია მისი ოპტიმალურ პირობებში განთავსება. მაგალითად, იმ გეოგრაფიულ არეალში, სადაც ზამთარი მკაცრია, რეკომენდირებულია კონტეინერი იდგეს შენობაში, რათა გარემო პირობებმა მწვანე მასის ზრდაზე უარყოფითი ზეგავლენა არ მოახდინოს. აღსანიშნავია, რომ დანადგარზე ყველა პროცესი ავტომატიზირებულად იმართება, რაც ძალიან აადვილებს მასთან მუშაობას. ტექნიკური პარამეტრების მიხედვით კონტეინერს მთელი წლის განმავლობაში ყოველდღიურად 380 კილოგრამი მწვანე მასის მოცემა შეუძლია, რაც წლის განმავლობაში დაახლოებით 127 ტონას შეადგენს. ეს ძალიან შთამბეჭდავი ციფრია, ვინაიდან შედარებისთვის დაახლოებით იმდენივეა რამდენიც 12 ჰექტარ ფართობზე მოსული ბუნებრივი ბალახი. სხვა სიტყვებით, რომ ვთქვათ, ჰიდროპონიკის სისტემა საშუალებას იძლევა დაახლოებით 20 კვადრატულ მეტრზე წლის განმავლობაში იმდენივე ბალახი მოვიყვანოთ, რამდენიც შეიძლება მოვიდეს 120,000 კვადრატულ მეტრზე. ბალახის ინტენსიური წარმოების დანადგარის ღირებულება მწარმოებელი კომპანიის მიერ შეთავაზებული ფასის მიხედვით 20-დან 25,000 ამერიკულ დოლარამდე მერყეობს. ზამთრის პირობებში ჩვენ მოგვეხსენება, რომ პირის მწვანე მასა არ მიეწოდება, შესაბამისად წყალდობა ზამთრის პერიოდში ნაკლებია, ამიტომ ის ღებულობს მშრალ მასას და მშრალი მასის გამოსავლიანობა ნაკლებია, ვიდრე მწვანე მასის. შესაბამისად ამ შემთხვევაში შეუძლია ფერმერმა დღეში პირუტყვი გამოკვებოს ყოველდღიურად მწვანე მასით და ის მიიღებს წყალდობაში მეტ შედეგს, ანუ დაახლოებით 3-დან 4 ლიტრამდე გაიზრდება ფერმერს ზის რაოდენობა, რაც ეს მის ეკონომიკურ მდგომარეობას აისახება შემდგომისთვის. მიუხედავად მარტივი და ავტომატიზირებული სისტემისა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დანადგარის ფუნქციონირების პროცესში ყველა ტექნიკური ინსტრუქცია ზედმიწევნით და ზუსტად იქნას დაცული. ეს მოგცემს იმის გარანტიას, რომ ბალახის წარმოების პროცესი მასში შეუფერხებლად წარიმართება. ბალახის ჰიდროპონიკის ტექნოლოგიების წარმოებისათვის ძირითადად ქერი გამოიყენება. მისი მარცვლები დათესვამდე 4 საათით ადრე ლბება წყალში, რის შემდეგაც სპეციალურ სინებში გადააქვთ. ერთ ასეთ სინზე 3-5 კილოგრამამდე ქერის მარცვლის განთავსებაა შესაძლებელი. ამ გზით 1 კილოგრამი ქერი 5-8 კილოგრამამდე ჯეჯილს გვაძლევს. შესაბამისად, თითოეული სინიდან ერთჯერადად ვღებულობთ 15-24 კილოგრამამდე მწვანე მასას. მოსავლის ვეგეტაცია განვითარების მთელ პერიოდში კონტეინერში ოპტიმალური ტემპერატურა 20 გრადუსი უნდა იყოს, ხოლო ტენიანობა 70-დან 80%-ამდე. ამ პირობებში დათესილი ბალახი ყოველდღიურად 2-3 სანტიმეტრით იზრდება, ხოლო ზრდის ოპტიმალურ მაჩვენებელს 14-21 სანტიმეტრს 7 დღის განმავლობაში აღწევს. მოყვანილი მწვანე მასის აღება რეკომენდირებულია სწორედ მე7 დღეს. პირუტყვისთვის მისი მიწოდება შესაძლებელია აღებისთანავე. 18% ამ დანადგარში მწვანე მასის ინტენსიური წარმოება ფერმერის მხრიდან რაიმე სახის განსაკუთრებულ ძალისხმევას არ მოითხოვს. იმისათვის, რომ პროცესი შეუფერხებლად წარიმართოს, საკმარისია, რომ ჩვენ მხოლოდ სისტემის გამართულად მუშაობა ვაკონტროლოთ. პერიოდულად უნდა შემოწმდეს, სტაბილურად ხდება თუ არა კონტეინერისთვის წყლისა და ელექტროენერგიის მიწოდება. ამისათვის საკმარისია ერთი ადამიანი, რომელსაც დღის განმავლობაში სულ 2-3 საათი დასჭირდება დათესვიდან აღებამდე ყველა აუცილებელი პროცედურის ჩასატარებლად. პირველი დათესვიდან 7 დღის განმავლობაში ხორბალი ყოველდღიურად უნდა ჩაიღაროს, ხოლო ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი მოსავლის ყოველდღიურად აღება. დადგა დრო ამ სისტემის ეკონომიკურ სარგებელზეც ვისაუბროთ. აღსანიშნავია, რომ სხვა ბევრ შესამჩნევ უპირატესობებთან ერთად ეს დანადგარი ბალახის წარმოების დაბალ თვითღირებულებას უზრუნველყოფს. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ბალახის ინტენსიური წარმოების დანადგარში დღეღამის განმავლობაში 380 კილოგრამი მწვანე მასის მიღებაა შესაძლებელი, რაც ერთი თვის განმავლობაში საშუალოდ 11 ტონას შეადგენს. ამ პერიოდში სისტემის ოპერირების ხარჯები 1302 ლარია, აქედან ელექტროენერგიის ხარჯი 170 ლარი, წყლის ხარჯი 60 ლარი, ხოლო 65 კილოგრამი დღიური ნორმის მიხედვით ხორბლის მარცვლის ხარჯი 1072 ლარია. ეს დანახარჯები 1 კილოგრამ ბალახზე გადაანგარიშები დაახლოებით 12 თეთრის თვითღირებულებას გვაძლევს. იმის გათვალისწინებით, რომ 300 კილოგრამი წონის მსხვილფეხა პირუტყვს დღეღამის განმავლობაში სხვა საკვებ დანამატებთან ერთად საშუალოდ
16 კილოგრამი მწვანე მასა ესაჭიროება. ერთი სულის გამოკვება საშუალოდ 2 ლარი დაგიჭდებათ. ეს კი ორჯერ უფრო ნაკლებია იმ ღირებულებასთან შედარებით, რაც იგივე პირუტყვის მინდვრის თივით გამოკვებისთვისაა საჭირო. Принципში საქართველოს სიტუაციაში არის უალტერნატივო, განსაკუთრებით აქ არის საუბარი ზამთრის პერიოდზე, ზამთრის საკვების წარმოებისთვის და გვალვის პერიოდში, ზაფხულში კომპენსაცია რომ არ მოხდეს რძის წარმოების ვარდნა, რაც მერე ძალიან ცუდად მჟღავდება ხოლმე, იმიტომ რომ მერე უკვე ძნელი არის იგივე დონეზე აყვანა, თუნდაც ბალახი რო წამოვიდეს და თქვა წვიმებიც დაემთხვეს. ეს რაც შეეხებოდა ჰიდროპონიკის სისტემის წარმოებული 1 კილოგრამი ბალახის თვითღირებულებას. მოდით ახლა ვნახოთ თუ როგორი იქნება თქვენი ხარჯი დასარგებელი იმ შემთხვევაში თუ ამ სახით პირუტყვის გამოკვებას გადაწყვეტთ. ბალახის ინტენსიური წარმოების დანადგარის მიერ დღეღამის განმავლობაში წარმოებული 380 კილოგრამი მწვანე მასით, ასევე ერთ დღეღამეში 23 სული პირუტყვის გამოკვებაა შესაძლებელი. შესაბამისად, ამ რაოდენობის საქონლის ერთი თვის განმავლობაში კვება 11 ტონა საკვებ მასალას მოითხოვს. 12 თეთრი სტოლი თვითღირებულების პირობებში 11 ტონის წარმოება 1300 ლარი დაგვიჭდება. პრაქტიკული მაგალითის საფუძველზე დადასტურებულია, რომ თივით კვების შემდეგ მწვანე მასით კვებაზე გადაყვანასთან ერთად პირუტყვის წველადობა დღეში 4-5 ლიტრით იმატებს და საშუალოდ 15 ლიტრს შეადგენს. ასევე მნიშვნელოვნად იზრდება წვლის პერიოდი, რადგან არ ხდება ეგრეთ წოდებული ძროხის გამოშრობა, რაც ჩვეულებრივ ზამთარში მშრალ კვებაზე გადაყვანას უკავშირდება. ფინანსური სარგებლის დათვლის მიზნით ადვილი დასაანგარიშებელია, რომ ერთი თვის განმავლობაში ერთი სულისგან შესაძლებელია მივიღოთ 450 ლიტრი რძე, ხოლო 23-ისგან დაახლოებით 10300. დღევანდელ რეალიზაციის ფასებზე დაყრდნობით, როდესაც 1 ლიტრის ღირებულება 1 ლარია, შემოსავალი შესაბამისად 10300 ლარი იქნება. თუ ამას გამოვაკლებ წარმოებული ბალახის დანახარს 1300 ლარს, მივიღებ 9000 ლარის მოგებას, რაც ფერმერის პირდაპირი სარგებელია. ეს ჰიდროპონიკის კონტეინერი არის ყველაზე მისაღები რძის წარმოებაში. რძის წარმოება რომ გაიზარდოს, ცხოველმა უნდა მიიღოს წვნიანი საკვები და უხეშ საკვებში ახლა არ არის წვენი, იქიდან გამომშრალია მთლიანად, არაფერი არ არის ყუათიანობა, არაფერი საკვები ერთებული ღირებობა დაბალი აქვს. და წვნიან საკვებს კიდე ეს მწვანე მასას როცა შეჭამს ეს ძროხა, უფრო 4 ლიტრა, 5 ლიტრამდე შედეგს აძლევს ამ კვების შედეგად. მთლიანად მწვანე მასის იმაზე შედეგი აქვს ამას. ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ ალბათ დაინტერესდით თუ როგორია თქვენი ხარჯი და სარგებელი პირუტყვის ტრადიციული მეთოდებით გამოკვებისას. თან ვიხილოთ ეს შემთხვევაც. ტრადიციული მეთოდებით კვებისას ერთ სულ პირუტყვს დღეღამის განმავლობაში 8 კილოგრამი უხეში საკვები, ანუ მინდვრის თივა ესაჭიროება. შესაბამისად 23 სული პირუტყვის გამოსაკვებად ერთი თვის განმავლობაში 5500 კილოგრამი ასეთი საკვების მასალაა საჭირო. ვინაიდან 1 კილოგრამი ასეთი თივის ღირებულება საშუალოდ 50 თეთრია, 23 პირუტყვის გამოკვება მშრალი მასით 2750 ლარის დანახარს მოითხოვს. ასეთი კვების დროს წველადობა 10 ლიტრს არ აღემატება და ზამთარში ჩვეულებრივია ეგრეთ წოდებული ძროხის გაშრობაც. ანუ ასეთი კვებისას შეზღუდულია წვლის პერიოდიც. ამ მონაცემებზე დაყრდნობით ერთი თვის განმავლობაში ერთი სულისგან 300, ხოლო 23 სულისგან 6900 ლიტრზეს მივიღებთ. ეს როგორც ზემოთ აღნიშნეთ, შესაბამისად 6900 ლარის ღირებულების პროდუქტია. თუ ამას გამოვაკლებთ თივის შეძენის დანახარს 2750 ლარს, მივიღებთ 4150 ლარს, რაც 4850 ლარით ნაკლებია ჰიდროპონიკის დანადგარებისგან მიღებულ შედეგთან შედარებით. აქვე გვინდა აღვნიშნოთ, რომ მოყვანილი დაანგარიშებები ეყრდნობა აჭარის აგროსერვის ცენტრის სპეციალისტების მიერ მიწოდებულ ინფორმაციას და ვალიდურია აჭარისთვის, რის გამოც მისმა დაანგარიშებამ სხვა რეგიონებში შესაძლებელია მოქცეთ განსხვავებული მაჩვენებლები. უხეში საკვებში ძირითადად უჯრედანაა დიდი რაოდენობით, მისი მონელებადობა ნაკლებია, შეთვისებადობა ნაკლებია, ორგანიზმი ნაკლებ იმას საზრდო ნივთიერებას ითვისებს და ამიტომ გამოდინე პროდუქციას ნაკლები აქვს. თუ შეივსება უხეში საკვებთან ერთად რაციონი შეივსება წვნიანი საკვებით, კომბინირებული საკვებით, უკვე სახეზე იქნება უკვე პირუტყვის პროდუქტიულობას და შედეგი შევხედავთ რა. ბალახის ინტენსიური წარმოების ტექნოლოგია სხვა ბევრი დადებითი მხარეებიც გააჩნია. მათ შორის ერთ-ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი გარემოზე მავნე ზემოქმედების შემცირებაა. ინტენსიური წარმოებით მიღებული ბალახის კვება დადებითად აისახება პირუტყვის რამდენიმე პარამეტრზე. კერძოდ, ზრდის წველადობას, ზრდის წონას, აუმჯობესებს ცხიმიანობას, აუმჯობესებს სიცოცხლის უნარიანობას, აუმჯობესებს ბეწვის მდგომარეობას.
აუმჯობესებს ნაყოფიერების მაჩვენებლებს. როგორც უკვე აღვნიშნეთ, მშრალი საკვებიდან მოცემული მეთოდით კვებაზე გადაყვანის შედეგად პირუტყვის წველადობა დღეში 4 ლიტრით გაიზარდა. რაც შეეხება სხვა დადებით მხარეებს, ასეთი კვების პირობებში არ ხდება საძოვრებზე ნიადაგის დაზიანება, ხდება მიწის ეფექტური გამოყენება, ხდება ფერმერის დატვირთვის შემცირება, არ გამოიყენება პესტიციდები, საკვები მასა არის სუფთა, ცირდება მავნე გაზის, მეთანის გამოყოფა. აქვე კიდევ ერთხელ გაუსვამთ ხაზს მოცემული სისტემის კომერციული თვალსაზრისით ეფექტურობას, რაც წარმოებული საკვების მნიშვნელოვან გაიაფებას და წარმოებული პროდუქციის მნიშვნელოვან მატებას გულისხმობს. ეს არის სრულად უნებელი ტექნოლოგია, იმიტომ რომ სრულად არის სუფთა ბაქტერიებისგან, აქ არის გამოყენებული ოზონ გენერატორები, რომელიც თქვა ებრძვის ყველა სახის ბაქტერია და სოკოვან დაავადებებს. ანუ ჯამთელობა საქონლისთვის არის ბაკუთხი, ჯამთელობის კუთხით არის იდეალური პროდუქტი და მეორე მომენტი არის კიდე იგივე აქ მარცვლის გამოყენება ხდება და მარცვლის გამოყენების შემთხვევაში მარცვალში ათვისებადი პროტეინი საკმაოდ მცირე რაოდენობით არის წარმოდგენილი და გიდროპონიკას შეუძლია ეს ათვისებადი პროტეინი აიყვანოს 90%-ამდე. ამ შემთხვევაში გვინდა რომ კოოპერატივებს გადაეცეს, რათა თვითონ კოოპერატიული მეურნეობის განვითარებას ხელი შეეწყო და კოოპერატივების განვითარებას და ღირებულების ხრივითაც სამომავლოდ ალბათ ერთი ფერმერისთვის შეიძლება ხელმისაწვდომი არ იყოს რამოდენიმე ადამიანის გაერთიანების შემთხვევაში, ისინი შეძლებენ რომ ეს თანადგარი შეიძინონ და უკვე გამოიყენონ თავიანთ მეურნეობებში. ესაც უსულეს იყო. თუ თქვენ დაინტერესდით ბალახის ინტენსიური წარმოების დანადგარის შეძენითა და გამოყენებით, მაგრამ გაგიჩნდათ დამატებითი კითხვები, აუცილებლად მოგწერეთ. შეშევისდებით ყველა იმ კვალიფიციურ სპეციალისტთან დაგაკავშიროთ, რომლებიც ამ თემაზე დამატებითი განმარტებების მოცემას შეძლებენ. ახლა კი გემშვიდობებით, ჩვენ ერთმანეთს ზუსტად ერთი კვირის შემდეგ შევხვდებით. კარგად ბრძანდებოდეთ.